Panisa da Baghdadis Mitropolit Antonma Georgi Mamaladze moinaxula is 18 დაწესებულებაში იმყოფებოდა, სადაც დეკანოზი მკურნალობას განაგრძობს სასულიერო პირბრალდებულთან. Რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდა და მან დაწესებულება სულ რამდენიმე წუთის წინ დატოვა. Საჯალახსნობის დაწესებულებაში შევიდა დეპუტატი ელენე ხოშტარიაც ევროპული საქართველოს წევრის განცხადებით. Ვიზიტი სპეციფიურ ამ პოლიტიკურ მიზნებთან კავშირში არ არის. Საპატრიარქო ყველაფრისთვის არის მზად. Nabiji gadadgas shezqalebis motkhonazas qvelaperze ari sapatriarko mzat da qdeltavrebi qvelaprisvis avort mzat chven gadavdgamt imis imset nabich ro igi ikneba ratkma unda shezqalebuli motkhovna gaketeba prezidenti me vfikrop ro gadadgams amnabish ამ მდგომარეობაში როდესაც მის ჯანმრთელობასაც საფრთხის ქვეშ არის მის ჯანმრთელობა, მე მინდოდა რომ საავადმყოფოში მენახა, რომ ზუსტად ნახო, როგორ გრძნობს თავს და უბრალოდ აღუთქვა გაჭირებაში მყოფ ადამიანს გვერდში დგომა, არაფერი სპეციფიური რაღაცა გზავნილით ან რაღაცა პოლიტიკური მიზნებით, რა თქმა უნდა არ შევდივარ, ადამიანი არის გასაჭირში და მე ვალდებულად ვთვლი თავს, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვინც ასეთ მდგომარეობაში იქნება, ჩემი როგორც პარლამენტარის, როგორც ადამიანის ვალია, რომ ნახო.